როდესაც თვალებში ქარიშ ხლებს აღვივ დამკერძე გაშლილით მებიგებინება როდესაც კანონებს მოკვდავთა აღვირებს ვიხსნით და შიშველ ტანზე გეფერები როდესაც თავადაც არ ვიცი რანაირ ვარხასიათზე და ნერვებს ვაჭრიალებ და დასანახავად არ მინდა არავინ ამინდით ჩემსავით აჭრილია როდესაც ფეხებზე მკიდია ცვლილებები ეს ყოველდღიური დღის და ღამის და არყის ჭიქაში ილექება ჩემი სიფათების ინსტაგრამი როდესაც მიწიან ხელებზე მიწყვია მარტში დაკრეფილი სისტოლა ენძელები ჩუქნი და ღაწვები ცრემლებით გერწყვება კოცნი და სუნთქვა გეძნელება როდესაც ვარსკვლავებს შავიცის გვირილებს შენს მწვანე თვალებში ვითვლი და გეხები მუხლზე დამშეული თითების ყვირილით და კანკალს იწყებენ ფეხები როდესაც ყველაფრით დაღლილი მოვდივარ და შენი თითების ჭრდილებს ვეფარები საფირ მოღვინოს ვსვამ და ვუსმენ ბობ დილანს როდესაც ბავშვივით თმებზე მეფერები მიყვარხარ ყველაზე უბრალო სიტყვა როდესაც კიდია სიგრძე და მანძილი როდესაც სიგიჟის საზღვრამდე მიყავარ თვალებზე მკოცნი და მუხლებზე მაძინებ და გავხარ ზეციურ სერაფიმს იერით მიყვარხარ ყველაზე უბრალო სიტყვა და სიტყვა არ არის ამაზე ძლიერი.